საბაზრო კაპიტალიზაცია კომპანიის ღირებულების საერთო საზომია, რომელიც საფონდო ბირჟაზე მისი ღირებულებით განისაზღვრება. ამ მონაცემის მიხედვით ყველაზე ძვირად ღირებული კომპანიების რეიტინგი მუდმივად, ყოველწლიურად იცვლება. აგვისტოს ბოლოს კი 2024 წლის პირველი 8 თვის რეიტინგი გამოქვეყნდა, რომელმაც 50 ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია გამოავლინა სხვადასხვა ინდუსტრიიდან. მთლიანობაში მსოფლიოს ტოპ 50-მა კომპანიამ $34 ტრილიონი საბაზრო კაპიტალი გააერთიანა. უმსხვილესი ინდუსტრიები კი ტექნოლოგიები, $19 ტრილიონი კაპიტალიზაციით და ჩანდაცვის სექტორი, თითქმის $4 ტრილიონით აღმოჩნდნენ. ტექნოლოგიების დომინირება დიდწილად ბაზარზე მოთამაშე ამერიკული, $1 ტრილიონ კომპანიებითაა განპირობებული, როგორიცაა მაგალითად Apple და Nvidia. თუმცა ამერიკის გარდა აქ სხვა ქვეყნებიც არიან წარმოდგენილები, მაგალითად ტაივანური TSMC, ასევე ჩინეთის ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია Tencent. Tencent ამჟამად დაახლოებით $450 მილიარდადაა შეფასებული, რაც მნიშვნელოვნად დაბალი მონაცემია მის პიკურ 2021 წლის მაჩვენებელთან შედარებით, როცა მისი ღირებულება $916 მილიარდი იყო. აღნიშნული მონაცემების მიხედვით, კონგლომერატები, ანუ დიდი კომპანიები, რომლებიც სხვა კომპანიებში საკონტროლო აქციებს ფლობენ, საბაზრო კაპიტალიზაციის $1.5 ტრილიონს ინაწილებენ. ამ ტიპის ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია კი უორენ ბაფეტის Berkshire Hathaway-ია, რომელსაც სულ მცირედი აკლია იქამდე, რომ $1 ტრილიონის აქციების მფლობელი გახდეს. ბოლო 5 წლის განმავლობაში მისი აქციების ფასი თითქმის 130%-ით გაიზარდა. ახლა კი რაც შეეხება ყველაზე ძვირად ღირებულ 50 კომპანიის პირველ ათეულს. აქ უპირობო პირველობას $3.5 ტრილიონის კაპიტალიზაციით Apple იკავებს, რასაც $3.1 ტრილიონის კაპიტალიზაციით Nvidia მოჰყვება. შემდეგ კი Microsoft-ია, რომლის საბაზრო ღირებულებაც $3 ტრილიონს შეადგენს. მომდევნო კი Alphabet-ია, ამ კომპანიის ღირებულება კი $2 ტრილიონია. მეხუთე ადგილს კი კვლავ ტექნოლოგიების ინდუსტრია იკავებს, ამ შემთხვევაში Amazon-ი, $1.8 ტრილიონის კაპიტალიზაციით. მეექვსე პოზიციის შემთხვევაში კი ენერგეტიკის სფეროში მინაცვლებთ Saudi Aramco კომპანია, რომლის ღირებულებაც $1.7 ტრილიონია. მეშვიდე ადგილას კვლავ შეერთებულ შტატებსა და ტექნოლოგიების ინდუსტრიას უბრუნდებით. Meta-ს ღირებულება ამჟამად $1.3 მილიარდია. მეორე პოზიციას კი უკვე ნახსენები კონგლომერატი კომპანია Berkshire Hathaway იკავებს. მომდევნო ასევე უკვე ნახსენები ტაივანური TSMC-ა და ბოლოს, მეათე პოზიციაზე ჩანაცვის სექტორიდან ამერიკული Eli Lilly ხვდება, რომლის საბაზრო ღირებულებაც $856 მილიარდია.